ყოველ დღე წლის მთავარი მუსიკალური მოვლენა ოქროს ტალღა 2018 Music Box-ის ეთერში მოისმინეთ თქვენი საყვარელი ჰიტების შექმნის ისტორია შეაფასეთ კონკურსანტების პროგნოზები და მოემზადეთ ცხელი ზაფხულის ცხელი ვარსკვლავური საღამოსთვის ოქროს ტალღა 2018 ყოველ დღე Music Box-ის ეთერში კარიერა მუსიკალური პროექტით დაიწყო და საკმაოდ წარმატებულადაც გამოვიდა. დღეს ის წლის მთავარი მუსიკალური დაჯილდოება ოქროს ტალღა 2018-ის ყველაზე პატარა მონაწილეა. თუმცა კონკურენცია საკმაოდ წარმატებულად უწევს. მოდით ერთად გავიგოთ თუ რა სიმღერით არის წარდგენილი ოქროს ტალღა 2018-ზე გიგი ადამაშვილი. დღეს მიყვება სათარი სადარი გიგი მე უკვე აღვნიშნე რომ მასაკით ყველაზე პატარა მონაწილე ხარ ოქროს ტალღის დაჯილდოების ცერემონიალში და როგორც ვიცი პირველად იღებს წელს მონაწილეობას. მოდი პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის შენთვის როგორც შემსრულებლისთვის წლის მთავარ მუსიკალურ დაჯილდოებაში მონაწილეობის მიღება. პირველ რიგში დავიწყებ იმით რომ ძალიან დიდი მადლობა ფორტუნას ამ ყველაფრისთვის. მე ეს ამბავი გავიგეს მოულოდნელად, ვიყავი თურქეთში, მქონდა სოლო კონცერტი და დამირეკეს რომ ვიყავი ნომინირებული ჩემი სიმღერით. ეს ძალიან მაგარი შეგრძნებაა, როდესაც აკეთებ საქმეს რაღაცისთვის, რაღაც დაჯილდოებებია, ეს წახალისებაა და მე აღნიშნე ინტერვიუში რომ ეს წყალივით აუცილებელია არტისტებისთვის, მსგავსი წახალისებები და რა ვიცი, ჯერჯერობით ერთ-ერთ ნომინაციაში ხალხის რჩეულში უკვე 17000 ხმა მაქვს და მოწინავე პოზიციაზე ხარ. პოზიციაზე კი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სასიყვარულო. როგორც უკვე აღნიშნეთ, მოწინავე პოზიციაზე ხარ Golden Wave CertLG-ზე, ჩვენს ვებსაიტზე და მოდი გითხარი, უშუალოდ ჩართული ხარ იმ ამბავში, რომ შენ სიმღერას მეტი მოწონება ქონდეს თუ ეს გულშემატკივრების ხარჯზე ხდება? ფიქრობ, რომ ყველა არტისტი ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, ჩართულია ამ ამბავში. მეც, რა თქმა უნდა, ვაზიარებ ჩემს გვერდზე, მაგრამ ეს ყველაფერი არის გულშემატკივრებზე დამოკიდებული, რამდენად გადავლენ ამ ლინკზე და რამდენად მიცემენ ხმას შენ სიმღერას და მინდა აღნიშნო, რომ უკვე 17000 ხმა მაქვს და არ ვიცი, ეს ძალიან სასუხარულო ფაქტია. იმიტომ რომ გულშემატკივრები აქტიურობენ, უნდათ რომ გამოიმარჯო და ეს არის ყველაზე დასაფასებელი და სასიამოვნო ჩემთვის. აღონ არ მოგვატყობა და არ გითხრა რომ ვითომ მარელოდი. იცი რა, ველოდი, მაგრამ თლად ამხელაც არა. ნახოთ, ყველაზე მეტად ის იმედიც მაქვს არის გამარჯვების რომელიმე ნომინაციაში და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესოა ის რომ ვარ პირველად ამ კონკურსში, ესე დავარქმევდი ამ დაჯილდოებაზე და მნიშვნელოვანია ჩემთვის, რა თქმა უნდა, გამარჯვება. რა სიმღერით ხარ წარდგენილი? სიმღერა ეკუთვნის ნატო ღოღობერიძეს, სიმღერა ქარიქრის, რომელიც გამოუშვით, საკმაოდ აკადემიური ქართული სიმღერა და მე პრინციპში ძალიან მიყვარს ეს ჟანრი, ბიგ ბენდი და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ არის ძალიან დახვეწილი და არ არის გამორიცხული, რომ მიაღწიოს წარმატებას. თუმცა როგორც ვიცით, შენითაც წარ სიმღერებს. კი, რაღაც სიმღერებს წერ, თუმცა ჯერ არ გამომიშვია არაფერი, ამას ვინახავ. ძალიან დიდ ამბებს ვაპირებ და ვნახავთ მოკლედ. და ოქროს ტალღისთვის ხო არ დაწერ სპეციალურად სიმღერას? არ არის გამორიცხული. იმიტომ რომ ისეთ აზრში ჩავარდი მე პირველად ვარ, არ ვიცოდი და იმდენად აზარტული აღმოჩნდა ეს ყველაფერი, რომ დაჯილდოება, ამდენი არტისტი, ამდენი სიმღერა, რომ რა თქმა უნდა, გინდა რომ მაქსიმალურად იყო მოტივირებული. და დაწერო შენ მუსიკას. ძალიან მაგარია. ნიშნულობაზე მინდა ისევ რომ დაუბრუნდეთ და ვისაუბროთ, როგორ გონია ამ ეტაპისთვის რამდენად საჭირო იყო ოქროს ტალღის დაჯილდოების ცერემონიალი, თან მით უმეტეს მაშინ რომ უკვე 5 წლიანი ისტორია აქვს ჩვენს ესე ვთქვათ მუსიკალურ დაჯილდოებას. ეს არის ჩვენთვის როგორც გრემი, როგორ გითხრათ. მთავარი დაჯილდოება. ეს არის წლის შემაჯამებელი პერიოდი უკვე. და რა თქმა უნდა, ყოველთვის ორმაგად ხარ მოტივირებული, რომ თუ შარშან ვერ გამოიმარჯვე ან წელს პირველად ხარ, მე ვადევნებდი აქტიურად თვალყურს, ძაროს არ ყოფილვარ ნომინირებული, იმიტომ რომ არ მქონდა საკუთარი სიმღერა გამოშვებული და ეხლა ვარ, აი როგორ გითხრა, ძალიან ამაყი იმით, რომ ამხელა დაჯილდოებაზე არის ჩემი სიმღერა წარდგენილი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მსგავსი დაჯილდოებები არაფერი არ არის გარდა мотиваცია და სპირიქით. მე ვფიქრობ, რომ უფრო და უფრო მოუნდებათ არტისტებს ჩაწერონ საკუთარი სიმღერები და მეც მათ შორის შემდეგ წელსაც აუცილებლად ვიქნები ნომინირებული, იმედი მაქვს, იმიტომ რომ ვაპირებ აქტიურად ფორტუნასთან თანამშრომლობას და საკუთარი სიმღერების გამოშვებას.
როგორ გონია შენი წარმატების მთავარი ფაქტორი რა რაში გამოიხატება? ისიც რა არის, როცა დამთავრდა ეს კონკურსი, დავიწყე ტურნე საქართველოს მასშტაბით და საქართველოს 22 ქალაქში ჩავატარე სოლო კონცერტი დიდ დარბაზებში და პირდაპირი კომუნიკაცია როდესაც ხდება უშუალოდ მსმენელთან და შენს გულშემატკივრებთან, რა თქმა უნდა, ეს მომგებიანი პოზიცია და ვფიქრობ, რომ არ უნდა გაჩერდნენ არტისტები, უნდა ჩაატარონ კონცერტები. მე 9 წელიწადის ბედნიერება და ალბათ იღბალიც არის ეს, როცა ამდენი გულშემატკივარი მოდის შენს მოსასმენად ამდენ ქალაქში. და სწორედ გულშემატკივრებზე მინდა კითხვა, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, უპრეცედენტო რაოდენობა გულშემატკივრების არმია ყავს. რამდენად ელოდი რომ აი შენ ვთქვათ ძალიან ცირე ასაკში, ესე ვთქვათ კარიერის დასაწყისში ძალიან ბევრი ადამიანი შეგიყვარებდა? არ ველოდებოდი დასაწყისში, თუმცა ეს იმ ხელა დარტყმა იყო. არ ველოდებოდი ასევე სხვადასხვა ქალაქებში კონცერტებზე მოსვლას და ისეთი ამბები ხდებოდა, მახსოვს რომ ორჯერ დაფშვდა სასტრაფოს გამოძახებას და არ ვიცი, ისე ვინერვიულე მაგეტაბზე რომ ფიზიკურად აღარ გავაგრძელე კონცერტი. ძალიან ემოციური ადამიანი ვარ და ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება იღბალი არის ის, როდესაც ადამიანებს უყარხარ. ამას შენით ვერ გააკეთებ, ეს არ ვიცი. ძალიან საინტერესო ისტორია მოყევიდა, როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები? გული წავიდა გოგონას და მადლობა ღმერთს, რომ ძალიან მალე მოვიდნენ და მოახდინეს რეაგირება. ძალიან შემეშინდა, მეგონა რომ ალბათ ანუ ჰაერობისგან რაღაც. ვინ არის შენთვის ისავ ისეთი არტისტი და ვის გულშემატკივრობ ყველაზე მეტად? გულშემატკივრობ არ მე დავესწარი დემირაისის კონცერტს. ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი ბუფ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთი გიტარისტ ფაქტიურად მეც დამამხო კინაღამ, მეც დამჭირდა სასტრაფოს გამოძახება. არ ვიცი, აი ტომოდელს ველოდები ახლა საქართველოში და პირველად მე მომიწია, მე მგონი საქართველოში მის სიმღერის შესრულება ნადრულავ შევასრულე და ძალიან ბევრი ნახვა აქვს, მილიონამდე ნახვა აქვს ამ ნამღერს და არ არის გამორიცხული რომ დუეტიც გამოგვივიდა. მე იმედი მაქვს რომ იქნება დუეტი აუცილებლად. დუეტს კი ძალიან საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა დიდი წარმატება იქნებოდა ჩემთვის. დიდი სიხარულით ნახოთ. არ არის გამორიცხული, არ გამორიცხავ არაფერს. ბევრი ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზეც. აი კონკრეტულად თუ გაქვს უკვე გეგმა და დასახული, რას აკეთებ ან ამ ეტაპზე რაზე მუშაობ? კი, პირველი გეგმა იყო რომ ჩამეტარებინა ბევრი კონცერტები. ეხლაც ზუგდიდში მაქვს ძალიან დიდი კონცერტი, დიდ საკონცერტო დარბაზში და არის კიდევ ქალაქები, სადაც ვატარებ ამ კონცერტებს. ასევე ერთი ძალიან მაგარი ამბავია, რომელსაც არ ვიძახი ჯერ. მალე გაიგებ, თუმცა გეზი აღებულია ძალიან სწორად და ძალიან მაგარი ამბები ხდება ჩემს თავს, ისე რომ არც ველოდებოდი უცბად გავიღვიძე რაღაც ის მასში და ანუ შეიძლება მალე ისეთი სუპერ პოპულარული გიხილოთ, რომ ინტერვიუზეც კი აღარ დაგვთანხმდე ხოლმე. იცი, უნდა აღნიშნო ჩემს Music Box და Fortuna-ს მე სულ. არა, არა, მგონია ეგეთი პერიოდი დადგეს, რომ ინტერვიუზე არ დაგვთანხმდეთ, მაგრამ იმედი მაქვს რომ ძალიან დიდ წარმატებას მომიტანს ეს შემოთავაზება, რაზეც დავთანხმდით უცოტა ხნის წინ და ვნახოთ. თან ბუნებრივია წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ შემდეგ გადაცემაში ასევე იმ ერთ-ერთ მონაწილეს იხილავს, რომელიც ოქროს ტალღა 2018-ია წარდგენილი. ყოველ დღე წლის მთავარი მუსიკალური მოვლენა ოქროს ტალღა 2018 Music Box-ის ეთერში. მოისმინეთ თქვენი საყვარელი ჰიტების შექმნის ისტორია, შეაფასეთ კონკურსანტების პროგნოზები და მოემზადეთ ცხელი ზაფხულის ცხელი ვარსკვლავური საღამოსთვის. ოქროს ტალღა 2018 ყოველდღე Music Box-ის ეთერში.